პირველ რიგში მინდა რომ შეაფასოთ ახალი მთავრობის ეკონომიკური პროგრამა, რომელსაც ისინი ახმოვანებენ ჯერჯერობით, ის სამთავრობო პროგრამა, რომელიც წარდგენილი იქნა პარლამენტში ეკონომიკური გუნდის მიერ, რამდენად რეალისტური არის, აქვე მინდა ჩაიკითხოთ ის პროგრამა, რომლის განხორციელებასაც უკვე მოქმედ მთავრობას შეუდგება ეკონომიკური და ფინანსური თვალსაზრისით. Pentru că mi-a camuflat când am avut amut sarcină, odcătul slogane, vida lozunge, vida economică programa. Ezalem și eu nu s-a gătit că bugetul este genastat dacă o șire vitați. E ca ce goac, molodin, bugetul a fost canal și când a avut asta, când a avut gerunda, s-a gătit că BDD, azi BDD are economică head-o de programă soret. S-a dat că detaliul a dat când a avut acel lucru, perspectiva რა ნაბიჯებს დგამე, რა შედეგებს ელოდებიან, ის დახარჯოს აპირებენ და ის მიღებას აპირებენ. BDD იმდო არ მიშოვანი, რომ უნდა სამწლიანი იყოს მინიმუმ, იქ იქნება ძირითადი მაკროეკონომიკა ჩვენი მოცემული, მათი ხედვა. აი თქვა პატარა მაგალითი, რომ გითხრათ, დღეს არაც არსებობს BDD ყოფილი მთავრობის გაკეთებული, იქ ეკონომიკური ზრდა განხილულია 6% დონეზე. პირველი გამოწვევა, რაც აქ ახალ მთავრობაზე 6% ვერ იქნება ზრდა, ის ბევრად ნაკლებია საავტო ფონდის რეკომენდაციით და გათვლები და რეკომენდაციითაც, ასევე ჩვენი გათვლებითაც, ეს არის დაახლოებით 4.4. აქედან გამომდინარე, მოუწოდ ამ პირველი გამოწვევის ვთქვათ მიღება. მეორე გამოწვევა არის, რომ წინა წლის ბიუჯეტში 14% ეგრეთ წოდებული ბელგიის კონფერენციისგან იყო მიღებული, ჩვენი მეგობარი ქვეყნებისგან, რომელიც 4.5 მილიარდი მოუწოს. Ეს ნახა ამ ეტაპზე 4 მილიარდი ნახა თითქმის ამოიწურა, ცოტაა დარჩენილი. მეორე გამოწვევა არის რითი შეივსება ეს 14% ბიუჯეტის, რომელიც იყო 2012 ბიუჯეტ ჩადებული, და მნიშვნელოვანი მომენტია მესამე ტარგეტი, ეს არის დეფიციტის ტარგეტი. თქვენი ეგრეთ წოდებული მასტრეხტის ციფრები, რომ 3%-ზე მეტი არ უნდა იყოს დეფიციტი ბიუჯეტის GDP-ის დამართებაში, 60%-ზე მეტი ვალი და შემდეგ, და ჩვენი 4%-ამდე ჰქონდა გეგმის მიხედვით საბიუჯეტო დეფიციტი. აი ხა რა ტარგეტი იქნება, როგორ შევაფასოთ იმ მდგომარეობას, რაც გვაქვს და რამდენ პროცენტით დეფიციტზე შევთანხმდებით. აი ამის ყველაფრის გაერთიანებით ჩვენ ღებულობთ ეკონომიკურ პროგრამას, რომელიც ისინი მოკლევადიან პერიოდში კეთდება. კიდე ერთხელ განუცხადოთ, ნებისმიერ სცენარი ყველა მთავრობის დროსაც უნდა განიხილოთ ორ სივრცეში: ერთი არის მოკლევადიანი პერიოდი, მეორე long run, რასაც ჰქვია სტრატეგიული გეგმა. იმიტომ რომ პირველი მათ არ შეუძლიათ ამ წუთში მიიღონ და იყონ ბენეფიტები თავიანთ გაკეთებული რეფორმის, ეს მოხდება მას შემდეგ, რაც წინ რეფორმას გაატარებენ. ამ წუთში მართვა ოპერატორულ მართვაზე ელაპარაკი და სწორედ იმ BDD-ზე, რომელიც ჭირდება, როგორც ბაზად ბიუჯეტს, აი როგორც კი BDD-ს ნახავთ, ჩვენ შეგვიძლია უკვე შევაფასოთ ეკონომიკური მიდგომები, ხედვები, გეგმები და ასე. Bătăm zăr, mă interesează cine s-a arătat perioadă, s-a cumat ochișirii, o tapire pe bicartul i-a ținut bine să-mi hrăită, chiar pasă bine pensie, bine cazul de stand-up ca ochișire bit, când s-a dat s-a social urșie gavate bine stați să se bastând ca ochișire bit, mă interesează am din atât realisturi, o este tapire pe bine, am dat mua chiar chef, am jam de lim tarul, am tapire pe bine, știu le bas arsebuli resurse, finanțuri resurse. Ორივე მხარეს ანალოგიური და თითქმის ერთნაირი დაპირება ჰქონდათ, მათ შორის ციფრებითაც. იგივე ყოფილი მთავრობის BDD რო ნახოთ, ეს განვითარების გეგმა ზუსტად წერია 3 წლის განმავლობაში 6 მილიარდი საპენსიო ზრუნყოფისათვის და 4 მილიარდი გაცოდა 6 მილიარდი დაზღვევისათვის და ამავდროულად. Რომ კიდევ ერთხელ მიმოვარო, თუ ჩვენ ვიხილავთ იმას, რომ ეს იქნება მოკლევადიანი და გრძელვადიან პერიოდზე დაყოფილი, რესურსი იმისა, რომ იმ გამოწვევის შიგნით რაც ჩვენ ვილაპარაკეთ უპასუხება რესურსი იმდა რომ გაიზარდოს პენსია არსებობს, მაგრამ აქ ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორია, ჩვენ და გავითვალისწინოთ ის გამოწვევა, რაც 14%-ზე გარდახმარებას ეხებოდა წყარო, მეორე წყარო და შიდავალების ნაწილში ამ 1.8 მილიარდი შიდავალი და ამ ნაწილში უნდა გავითვალოთ გაიზრდებოდა შემცირდება და ინფლაციური მოლოდინი, რომელიც მოყვება პირდაპირ თქვათ სამფარავლო ფულის გამოყენებას, უნდა ემისია და ფართოფული ის გარე წყარები და მოდის ისე თქვენ რომ საკმაოდ საფრთხეს წარმოადგენს ინფლაციისთვის და მეორე ნაწილი რომ თუ იქნება გადანაწილება მუხლებს შორის, ბიუჯეტის მუხლებს შორის, თუ ის კაპიტალურ მუხს მოაკდება და გადმოა და პენსიაზე ასევე ინფლაციური საშრობა წარმოშობს და ის თუ ის მოაკდება არაკაპიტალურ ხარჯებს, რომელიც საკმაოდ მაღალ დონის არის წინა ბიუჯეტში, მაშინ არ იქნება ინფლაციური საშრობა. ეს მომენტია ყველაზე მნიშვნელოვანი, რა დონით გაიზრდება
Esiara, es, tanzimul este atunci, am zis gavi cu dumneavoastră, că congresul economic, ucu congresul economic, programul economic, taurus. Dar, dazgoviz, da, social, nacional, tkonit, odat, didimuhulia, miliard, cras, milionia, ce a devolit, orientat, taurus, biudici. Robert Snobile, tot vizinei, vă neștiumați, canadsca, dar, tkarom, visapireps, sakutari finanse, bisubsidiere, bez calculis, soplis, meurne, obașta, șatei, odasa, halebuli, ert, miliardi, ani, investiții, scamcorțile, Robert Picrot, ras, moutan, ses, coerens economica, sa ira procese, ce izbe, ca moitius, economicul, ritual, sa zrisit, am pactma. Când a gătit bolul, ce lepsi? Ar trebui să am precedente, romelii mei că panici. Ei, sacartul și bolul, roați, ele, bine, eu și nu mă duc la buget, orieta să roați la unde, orieta să roați lider, ce miliard, ca o să miliard de secunde, dar mă rebă Belgiuri club izgan. Orieta să tormeți buget, ce miliard de milioane, orieta să Belgiuri club izgan, mă rebă, are mire bolida, că nu-ți trebuie orieta să tormeți buget, ce bugetul gamă, davalenul gamă, el te miliardit gaizer de sacarul. Radcon, precedent, iar se vuz, gamă se vuz, patara cu revisatul, s-a zis, pe eu am bubro, oțo am bubro, tot 100% e un șef se vuz, s-a redam, te onore bismier, 8 miliard na heuridan, istnic nebe, biura de naclebi, coela, sahsrebis gamă, ca nebe, muce, staurobas, maciorism, donore bitan urtur, tobis gana hleba, matamul la vara, gabis gagzeleba, schwa, capitalism ozidua. Iradi pasuhis gavlo, iradi auto, quella feri sheileba ikna chartulo shesulda sabiujeto moalebe. Sakatro tanishnebs rogora pasebt akha ekonomikul kunts ramda profesionali da kvalifitsiuri kadrebi arian. Karge zalen vitsunob zalen akhlos detalorat chemizle gitkhad nebisveri madganis biografe da nabijebi. Gheorghe Pirigașul, da, mie, Eximbank și Slovis Ganger, tad mușeaudit, și în America și s-au dat MBS, da, sunt arăblat, ca n-a trebuit mie o șertă, uște, atunci și s-a cumulat Didi Gamustile, da, Aihedu, Agrogorț, Sabangu, Safinansfer și sunt clienta de economică și mi-a zis Gadavid, da, Parlament și mușeaudă, mi-a zis Gadavid, da, Cartubank și Slovis Ganger, și Zalien, ca n-a trebuit nici ieri, e ți se negadă să arăva, dar e otkișul lui mama. Sacma od zete dingi, cacona sora bude, ci ja ne adamieni. Ertina me vici, ja i radzad zmișovane Gheorghize, Gheorghi arasodes, ari kneba ubral od ministri, da, ja sati, i sacma od čeg ne boli, da, hirseoli, kartuli, hirseoli, pero neba. A noi gor ce vizem, gitra, da, da, ta narva ne azem, a sad serozul la academuri donia, ci on unul este, ci sacma tu nu sunt ușeau, ci lebi zgam și iertat, zic, cuat, sacma od Europa și zmige boli adamienia, Is mas seriozul contact de Germania și mas când s-a condit asparze economic le-a fost unda ca și revedă, nu ar trebui să fie la dar am fel tam de văzut negru, s-a condit de academie baza. Analog, nu doar hadore, izmușeau de pina sami, izdrăși parlament, și tau izdrăși economic, sami izdrăși, slebia ce nu este ce ierta, nu șeau, s-a condit nicieri, gamul stile, academie baza, ca și niada, când a gitrat practicul gamul stile, zilta ce era sfina gitrat economul. Pat on emzar, bine Ivanișu Maganat Hadaro, s-a strafut să si dai treba, da sa cum e bis problemi cu Moguareva, dar cu ani a zrit pe și raunda ga, că sunt taurubam, nu este zvrada aici, o să nu am deni mușevari adamini, sta sa cum e ban raunda, o să pe urmă. Pirole, colaz mișoan, în momente, e zar bazis gantavi su cleba, pirole, colaz mișoan, în momente, e zar tauș pe al economica, odată ne bismiere, meț arme, ce zilul tauș idei, realizezi tauș pe canaș, bazar zdașov și tauș su cleba, Da, business, că trebuie să auzi suflet. Olaze, cuia neertetie, mi-a dat sau cum este economist, și un pe teres, dacă un snobul e adam, e fantastic, e praz, dacă nu, că nu, vercertim taroba, vercerti didi corporații, prezidente, ver moi picrep, zim sa cum de idee, zromoze moi picrep, atara sa șoldă, trebuie business, de gana, curțele smas. Ambiția mea, da, e didi potențial, de zan, atara da, trebuie business, ne și pe argamuri, trebuie venturul capitalist, se erez, da, e cu sahartul, și sa cum se rezolvă. Tehnicul GDR, dacă aș fi leasinguri, business era să-i spun realul, da, ce nu fi crotor, start-up business-ul, ca ceva, am un drevelit, scaro, am un drevelit zala, ori era mizerti, ești ca ceva, ahal gaz de vis, da, sa hnemiz, am un drevelit zala, am un zuzar mazar energia, da, nici da, idee viac, da, mi-e ori ca ceva, business-ul zrdis, se gândea seriozul motor.
დაზღვევასთან დაკავშირებით მაინტერესებს. Ანუ სოფლის მეურნეობის და გლეხები ამბობენ, რომ საჭიროა სახელმწიფო დაეხმაროს მათ, ან დამზღვევ კომპანიებს და გამოყოს თანხები, რათა დაზღვეულიყოს მათი მოსავალი ან სოფლის მეურნეობა და თქვენი აზრით არის თუ არა რესურსი, აქვს თუ არა იმის რესურსი სახელმწიფოს, ესე ფართომასშტაბიანად დაეხმაროს სოფლის მეურნეობას და გამოყოს დამატებითი თანხები. Soprus მეურნეობა იქნება თუ განათლება იქნება თუ მცირე ბიზნესი თუ ჩვენ დავარღვევთ მიდგომებს ვიღაცა იქნება სათბურის პირობებში ეს არ მოგვიტანს კარგ შედეგს აქ ლაპარაკი იმაზე რომ დავაზღვიოთ თუ ჯიშები შევცვალოთ სოფლის მეურნეობაში თუ ეკონომიკური მართვის სტილი შევცვალოთ თუ რა უნდა გავაკეთოთ ეს უნდა გაკეთდეს ეკონომიკური პროგრამები ერთიანად ჩვენ გვაქვს დიდი პრობლემა მიწები არის დაყოფილი ცალსაკად და პატარა მიწებზე ტექნიკის გამოყენება თუ რაღაც კაპიტალის ინვესტირება არ არის ეფექტური. საქართველოს დიდი პრობლემაა ის, რომ ნახევარი მისი მოსახლეობის სოფლად ცხოვრობს, რაც არის ცუდი, პირდაპირ მითხრათ, მე ეს აგრარული ქვეყანა ფაქტიურად, რომელსაც არ აქვს მიწები, ლატიფუნდები. ამიტომ პირველი პრობლემა არის, რომ შეიქმნას პირველადი მეურნეობა, რომელიც იქნება პასუხგებელი ამ ბიზნესზე. Ეხლა როდესაც სამწუხაროდ გლეხს აქვს 5 ჰექტარი მიწა, მისთვის ეს მიწა ყველაფერი, მე მესმის ეს ყველაფერი ფსიქოლოგიურად, მას არც დამუშავების ფინანსები აქვს, არც სქემა აქვს რა უნდა გააკეთოს. Და უნდა რომ ვიღაცა მისი საქმე გაკეთოს. არ გამოვა ეს, იმიტომ რომ ჩვენ გამოვალთ რომ დათურ სამსახურს გავუწევთ, მას პროგრამაც კი არ აქვს, რომ როგორ უნდა დაвихმაროთ ამ ადამიანს, რომ მისი ბიზნესი იყოს წარმატებული. Ანუ აქ ლაპარაკია რომ სოფლის მეურნეობაში უნდა მოდეს ფუნდამენტალური ცვლილებები. Fundamentalul, arts ergerati dahmarebi dikneme miuceuli rame shedegi, arts qurdzini shabarebi, da unda igos fundamentaluri tsulebebi, es ari zalyan mishovan. Tsinamde shemtkhovashchi chven miveghevt imas ro davekhmarebit pulis daikharjeba da problema darcheba problema. Ertkhel da samudavot Braziliis mzgavsat iseti reforma unda chavatabdebot Braziliashi da chven unda miveghot shedegi am soplis meurnobashi. Ikneves qurdzeni, tkhili, artsuleuli tu sva. Ținând în seamă că იქნა ყოველთვის პოლიტიკური სპეკულაციის და პიარის გაკეთების ერთი საბაბი. Რო დავაზღვიოთ, ამით ბევრ ამას ვერ მივიღებთ, რომ გვინის ჯიშის პრობლემა, მოსავლიანობის პრობლემა, ტექნიკის პრობლემა, მიწის საკუთრების პრობლემა, სარეველების პრობლემა და ასე. ბატონო ენზარ, საგარეო ვალთან დაკავშირებით რა პრობლემები შეიძლება შეექმნას ახალმთავრობას? Საგარეო ვალთან დაკავშირებით ჩვენ ამ ავტორებში ვლაპარაკებთ თავისუფლად ერთი რამდენიმე თვის წინ, რომ ჩვენ იცით, რომ ჰიუსტონის სქემით მოხდა ჩვენი ვალის რესტრუქტურება და მიუხედავად იმისა, რომ ჩვენი ვალი არის 28% ნომინალური GDP-სი, ის გაცილებით მეტია დეფლატორს თუ გამოვიყენებთ რეალური GDP-სი და 2013 წელს ზუსტად იწყება ან სესხის მომსახურება. გახსოვთ, გადაგვიوادეს რამდენიმე წლის უკან, ეს იყო 2003-4 წლების მოლაპარაკების შედეგი. გადაგვიوادეს, მაგრამ დღეს 2013 წელს უკვე ეს კარგი კითხვა იქნება ახალი ხარჯი გასაწევი რამდენიმე ასეული მილიონი დოლარის ოდენობით, რომელიც უნდა გადავხადოთ როგორც სესხის მომსახურების თანხა. Კი, ეს 500 მილიონიანი ობლიგაციების ახალი ობლიგაციები და ახალი ობლიგაციების გადაფარვა მოხდა. Ამ შემსრულებულ 2013 წელს საფინანსო ვალდებულება გარე შემოდის ქრისტონის სქემით გადავადებული სესხის მომსახურების თანხა. Ამიტომ ერთ-ერთი გამოწვევა სწორედ ეს არის, რომ ჩვენ მოგვიწევს დაახლოებით ლარი შევიკითხოთ 9 მილიარდი ლარის მობილიზაცია, რომ მოემსახუროთ და ამ საგარეო ვალს. 2013 წელიდან იწყებ. ეგ ბიუჯეტი. ყველა შეღავათიანი პერიოდი ჩვენ გავიარეთ. Კიდე გიხსნით, რომ რესტრუქტურირება ერთხელ გაგვიგეთეს ჰიუსტონის სქემით და მეც არ გაგვიგეთებენ. ახლა უნდა მოემსახუროთ და მთლიანობაში საოცარია, მაგრამ მე მაგალითად ეს თანხა რამდენიმე უნდა გადავიხადოთ წლების განმავლობაში მოვიჯეზე, რატომღაც ვერ ნახე. იქნებ ჟურნალისტებმა მოიკლიონ რამდენიმე უნდა გადავიხადოთ ბუღალტრულად. მე მახსოვს, რომ 2013 წელს ჩვენ უნდა გადავიხადოთ 320 მილიონი დოლარი. იგი 2013 წლიდან იწყება ამ ვალის მომსახურება. საერთო ჯამში მინდა გითხრათ, რომ ვალი ორ ნაწილად შეიძლება დაიყოს. ერთი რაღაც SSR-ის საბჭოთა კავშირის მემკვიდრეობითი ვალები სომხეთთან, რუსეთთან და ამავე დროს რომელიც ბალანსებით ჩადდება მიღებული. მეორე ვალი, რომელიც დაჭერდა ქვეყანას, პირველი ვალი და მოყოლა თურქეთის ექსიმბანკი იქნება თუ ენერგეტიკული კრედიტები. Da, bolos უკვე ვალი, რომელსაც გვაძლევდა მსოფლიო ბანკი, მრავალმხრივალები, 80% მრავალმხრივალებია, მსოფლიო ბანკი, IBRD და ეს
ჩვენი სერიოზული დონორები, რომლებიც ვარდებოდა კომუნიკაციებს სოფლის მეურნეობის განვითარებას, რეგიონულ განვითარებას და რა თქმა უნდა ბიუჯეტის გამაგრებას. აი შარშან ამ ვალების სახით 20% მოზიდული ვალების კიდე ბიუჯეტის შესაძლებლად იყო მიმართული. Ჩვენი ძრო შარშანა წელს 2012 წელს ბიუჯეტის საგადასახადო ნაწილი 6 მილიარდ 300 მილიონი იყო შემოსავალი და 1 მილიარდ 700 მილიონი სწორედ ვალებით იყო დაკომპლექტებული. Საერთო ჯამში 3 მილიარდ 900 მილიონი გვაქვს. Მარტო 2012 წელს 1 მილიარდით გავზარდეთ. ციფრი ეკონომისტის ენაზე რო გელაპარაკოთ, სავალალო ნამდვილად არ არის, იმიტომ რომ შეფარდება თუნდაც რეალურ GDP-სთან თუ მთლიან შიდა პროდუქტთან 28% არც დიდი ციფრია. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ BB+ მე გვაქვს რეიტინგი Fitch-ის და Standard & Poor's-ის მიერ მონიჭებული, ჩვენ მაინც არ გვაძლევთ ვალებს საბედნიეროდ, იმიტომ რომ ჩვენ ნაკლებად ხელგვეწიფება განვთავსოთ მოვახდინოთ ემისია ჩვენი ბონდების ობლიგაციების. თქვენი ძ ერთ-ერთი შარშან გავაკეთეთ, თუ წელს გავაკეთეთ ობლიგაციების ემისია 12.5 კუპონი იყო, ძალიან მცირე თანხა იყო. ანუ ასე ვთქვა, დიდი ვთქვა საშიში ოდენობა ეკონომიკური თეორიის თანახმად არ არის, მაგრამ რა თქმა უნდა ვალს უნდა გამოყენება საკმაოდ მიზნობრივად, ეგარ ძალიან მნიშვნელოვანი. ჩვენ ხა იმ ქვეყნების რიგს არ ვეკუთვნით, ვადრე იაპონიას 220% აქვს GDP-ს საგარეო ვალი, ამერიკის შეერთებულებს 120%, გერმანიას 100% GDP-ს დაშლილი. რა თქმა უნდა ამ კატეგორიას არ ვეკუთვნით, ობლიგაციების ბაზარზე სამწუხაროდ ჯერ არ გვიშვებენ აქტიურად და ამან გადაგვარჩინა, რომ ჩვენ არა ვართ არც საბერძნეთი, არც პორტუგალია, არც ესპანეთი და არც იტალია. ბატონო მზარ, ქართული ოცნების წინასაარჩევნო ერთ-ერთი დაპირება იყო მილიარდი ლარის ჩადება სოფლის მეურნეობაში. როგორ ფიქრობ, თუ ეს არ იქნება მიზანმიმართული, თქვა და ჩამოყალიბებული, რა კერძოდ რომელ სოფლის მეურნეობის რომელ დარგში უნდა ჩაიდოს? ხო არ გამოიწვევს ეს რაღაც უფრო უკუ პროცესებს? ჩვენ ამას გქონდა ლაპარაკი, მე როგორც მახსოვს ეგარი ფონდზის შექმნაზე იყო ლაპარაკი, ზოდ ამაზე ვილაპარაკეთ შემდეგი წინაკითხვაზე. Თუ არ გვექნება ერთიანი პროგრამა, როგორი სოფლის მეურნეობა გვინდა ჩვენ, მე არ გულისხმობ არანც და არანც დაგეგმვას აი ამ კადასტრის რუკა რო აიღოს უნდა და ამ ნაკვეთზე მოიყვანონ კიტრი და ამ ნაკვეთზე პამფლეტი. არ, ამაზე არ არის ლაპარაკი. აქ ლაპარაკი არის მთლიანი პრინციპული მიდგომები უნდა იყოს ერთიანი. ერთი რამე არა, რა ჩვენ გული გტკივა და გულშემატკივა და ემოციურად წვეტავთ რაღაცას, მეორეა პროგრამა, რომელიც უნდა იდოს ქვეყანაში და რის საშუალებას ექნება ქვეყანას იმით დაეხმარება ბიზნეს, მაგრამ ამან არ უნდა დაარღვიოს ერთიანი სამართლიანი ბიზნესებიც. სოფლის მეურნეობაში ერთხელ და სამუდამოდ გლეხმა უნდა ისწავლოს, ან ვისწავლოს ცხოვრება, ან უნდა გავყიდო ეს მიწა. სხვადასხვა ძალიან დიდი ბუდი შეიძლება ვიღაც ეწყინოს, არესიამოვნო ჩემი სიტყვები, მაგრამ რითი განსხვავდება ჩხოროწყვილი და გურჯანელი გლეხი, თემხაზე მცხოვრობ უმუშევარი ადამიანისგან? ხო ასე, რა თუ ვეხმარებით გურჯანელ გლეხს, მაშინ უნდა დაეხმაროთ ჩხოროწყვილში ვიღაც მუშას და კიდე თემქაში არ თემქაზე არსებულ უმუშევარ ადამიანზე. ჩვენ პრინციპები უნდა ქვეყნის მიდგომა მთლიანად ჩვენი სოფლის მეურნეობის განვითარების მიმართ არსებული პირობების გათვალისწინებით. ეგრეთ ძალიან იქნება ჯიშის შეცვლა, სელექციის გაკეთება, სარეალიზაციო ბაზები, რეკლამაში დახმარება, გამოფენის მონაწილეობის დახმარება, აი კონსულტაციები და ასე შემდეგ ტექნიკური ცენტრების ჩამოყალიბება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. პრინციპული მიდგომა უნდა იყოს ერთიანი და მთლიანი. მაშინ რა თქმა უნდა ეს ფონდი იქნება საკმაოდ ეფექტური. უფრო მეც გეტყვით, მე ახლა ფულის კუთხით ვუყურებ, რომ ამ ფონდის გამოყენება არავითარ ინფლაციო პროცესს არ გამოიწვევს, იმიტომ რომ ეს პროდუქტის შექმნას მომსახურება უშუალოდ და არა შემოსავლის დას. ეს ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია. სოფლის მეურნეობას ძირფესვიანი გარდაქმნა ჭირდება. დიდი პრობლემაა, რომ 50% მოსახლეობის ცხოვრობს სოფლად. დიდი პრობლემაა, რომ მიწები არის პატარა და აგრარული სექტორი არის ძალიან ექსტენსიური განვითარების ბაზაზე. ალბათ.